Politikasan aranairi kavshiri ara aqs amadamianebis dakavebas, me minda vtkva da zalyan khshirad vambobamas rom kanoni aris qvelastvis erti, chven qvela imis da miuxedavat tu vin ra tanamdelobazia dges da vin ra tanamdelobaze iqo qvela vart tanasor uplebiani. Me mesmis zalyan kargat ro 9 tsqlis ganmalobashi ra khteboda iqo adamianebis garkveuli ჯგუფი კასტა რომელთათვისაც ყველაფერი ნებადართული იყო შეგეძლო გაგეფუჭებინა მოგეპარა ბიუჯეტი გაგეძარცვა ადამიანები მოგეკლა და თავისუფალი იყავი არანაირი კანონი არ მოქმედებდა შენს ძინააღმდეგ ეს აღარ იქნება დღეს უსხვა გარემოება ქვეყანაში მოვიდა ხელისუფლება რომელიც ხალხმა აირჩია ჩვენ ვართ ხალხის მთავრობა და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ კანონი იყოს ყველასთვის ერთი.